მე ვარ თამილა საგინაძე 28 წლის ცხოვრობ ხელვაჩაურის რაიონ სოფელ ჭარნალში დავამთავრე ქალაქ თბილისის 202 უსინათლოთა სკოლა ჩვენი პრობლემა იმაში მდგომარეობს რომ დამოუკიდებლად თუნდაც იუსტიციის სახლში ელემენტარული საბუთის გამოტანა და არ შეგვიძლია წერილი შრიფტით ხელწერა არც იმის საშუალებას არ გვაძლევენ რომ ბეჭდით მოვაწეროთ ხელი და ბეჭედი გამოვიყენოთ შემიძლია გავიხსენო ერთ-ერთი შემთხვევა ვიყავი ერთ-ერთ ბანკში ჭირდებოდა ტექნიკაზე განვადება არ დამიმტკიცეს განვადება იმიტომ რომ დამოუკიდებლად ვერ ვაწერდი ამა თუ იმ ხელშეკრულებას ხელს შემდეგ ერთ-ერთ ოპერატორს ვუთხარი რომ მაქვს სპეციალური ხელმოსაწერი ბეჭედი რაც დირითაც ჩემს ხელმოწერას დავადასტურებ ამისათვის მომთხოვეს ნოტარიუსით დამოწმებული ეს ჩემი ხელწერა შემდეგ მოვითხოვე რომ ჩემს თანხმებ პირს დობით აღჭურვილ პირს მოეწერა ხელი არ ჩემს დობით აღჭურვილ პირს არ მოაწერინეს ხელი სხვათა შორის ძალიან ძიმე ანუ ცუდად მახსენდება ეს ფაქტი რომ შემდეგ უკადრებიათ ის ფრაზა ძალიან ანუ ყურში ძალიან ცუდად ჩამრჩა რომ თურმე ანუ მათი თქმით წერაკითხვის უცოდინარიც ყოფილვარ და უუნაროც კომფორტული იქნებოდა თუნდაც საჯარო სამსახური ანუ სხვადასხვა დაწესებულება იყოს ადაპტირებული იუსტიციის სახლიც იყოს ადაპტირებული იუსტიციის სახლის საიტიც იყოს ადაპტირებული ელექტრონულად რომ უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად გაიცნონ ამა თუ იმ ინფორმაციას ელექტრონულად და იყოს ასევე ბრაილის შრიფტით რომ დამოუკიდებლად შეძლოს წაკითხვას და გაცნობა ამა თუ იმ დოკუმენტაციის რომ რაზე აწერს ხელს არა მარტო იუსტიციის სახლში ბანკებშიც უნდა იყოს ეს აუცილებლად ჩასარიცხი აპარატები იყოს გახმოვანებული რათა უსინათლო პირებმა დამოუკიდებლად შეძლონ თუნდაც კომუნალურების გადახდა იქნება ეს სესხის გადახდა ან პირადი ანგარიშიდან თანხის გამოტანა რომ არ დაჭირდეს თანხლებ პირების ჩარევა და თანხლებ პირების გარეშე მოაგვარონ ესა თუ ის პრობლემა